zredača, da ესიქნება არჩევანის ზრდამდილაც. არჩევანის, რომელიც თქვენს გარდა ვერავინ გააკეთებს ამ არჩევანს, რაც არ უნდა მოგიწოდოთ, რომ აირჩიეთ, აირჩიეთ. თქვენ უნდა გადაწყვიტოთ, როგორი პრეზიდენტი გინდათ. გინდათ პრეზიდენტი, რომელიც რომელიმე პარტიის ლიდერია და თან აცხადებს, რომ იქნება ზეპარტიული პრეზიდენტი. გინდათ პრეზიდენტი, რომელიც თესავს სიძულვილს ყოველდღიურად და რომელიც ყოლონდა იყოს ყველა ქართველების პრეზიდენტი, ყველა მოქალაქეების პრეზიდენტი, რომელსაც უნდა გააერთიანოს ქვეყანა. გინდათ პრეზიდენტი, რომელიც ტყუილ დაპირებებს გაძლებს, როცა იცის, რომ ამ დაპირებების შესრულება პრეზიდენტის კომპეტენციებში არ შედის და მაინც პირდებათ რაღაც რაღაცებს. გინდათ პრეზიდენტი, რომელიც აგრძელებს იმ წარსულს, რომელშიდაც ვიყავით ჩაფლული ეს ქვეყანა და რომლიდანაც გამოვედით და გინდათ, რომ მთლიანად გამოვიდეთ. როგორი პრეზიდენტი გინდათ? ეს თქვენი გადასაწყვეტია და არა ჩემი. მე მომდივარ თქვენთან, როგორც ვარ. არც არაფერში გატყუეთ, არც ზედმეტს არაფერს გეუნდებით, ერთი იმიტომ, რომ კახელი ვარ და მიყვარს რაღაცა ისეთი სიმართლე, ზოგჯერ მწარე სიმართლე, ზოგჯერ ძალიან პირდაპირი და ზოგჯერ ჯიუტი სიმართლე. ჩვენ უნდა ავაშენოთ მართლაც 21 საუკუნეს საქართველო სიყვარულით, თანასწორობით, ტოლერანტობით და წინსვლით, განვითარებით. და განვითარება სჭირდება ყველა ჩვენი ენერგიების დაძაბვა, მაგრამ დაძაბვა პოზიტიურად, არა ერთმანეთის ჭამაში, არამედ ერთმანეთის მხარდაჭერაში, სოლიდარობაში. ვართ პატარა ქვეყანა, მაგრამ ვართ ძალიან დიდი ქვეყანა. და ეს შეგვიძლია ჩვენ, თუ გადავლახავთ ამ რაღაცა დროებითი დაპირისპირებს და გადავალთ მართლაც იმ ახალ ეპოქაში, რომელიც იქნება საქართველოს გაწყვეტების ეპოქა. ყველანი ერთად საქართველოსთვის.